ბატონო, დაგატოვებენ ეხა. დაგატოვებენ ბატონო. ეხა ეს ბატონი მიდის სპეცრაზმთან და არ ვიცი, უნდა თუ არა რომ მოუწოდებს მას, მოუწოდებს. სპორტსმენი ბიჭი ვარ. ლევაძე ვარ სამი მსოფლიოს ჩემპიონი. შემოგევლეთ, გეხვეწებით, მეც ამყავ ხალხი. ვიცი. გენაცვალ სამი მსოფლიოს ჩემპიონი. ლევან ცეცვაზე რატო გვწირავთ ერთი? შემოგევლეთ, რატო გვწირავ ერთი? აბა რა მოგივიდათ, გეხვეწებით. თქვენც ხო ოჯახები გყავთ ბიჭო. რატო გვწირავთ ბიჭო? სამი მსოფლიოს ჩემპიონი ლევანი ცეცვაძე გეუბნებათ ბიჭო. გეხვეწებით ბიჭო. გემუდარებით, რატო გვიშვებთ ცნებს ადემესა ჩემი? სამი მსოფლიოს ჩემპიონი ლევანი ცეცვაძე გორიდანა ძმაო. რატო მიშვრებით ძმაო? ჩვენ დაიკევს რატო გვიშვებთ ბიჭო? ლევანი ვარ ცეცვაძე ძმა. ხო მყავ ხალხი ძმა, მყავ ხალხი. გამობრძანე. მყავ ძმა. ცოტა ხანი შესაძლოა დაგაკაონ და ყველა შვილები ყავს. ყველას ოჯახები ყავს ძმაო. კი ბატონო, მოქალაქემ ერთ-ერთმა ბატონო, ძალიან გთხოვთ, ნუ ანუ დაგაკავებენ. ჩემი დედ კაცულად და ქურდულად გეუბნები. დამაკაო. ბატონო, გეხვეწე, დამაკაო, ჩემი დედა კორდონს გაგატარებენ და აი ქურდული ცხოვრებით. კარგი.